საღამომ შვიდობისა. ეს მედიცინის საათია. უახლოესი ერთი საათის განმავლობაში დღეს ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ექიმ ნევროლოგთან მზია ბერიძესთან ერთად გესაუბრებით. მედიცინის საათმა ტრადიცია არც ამჯერად დაარღვია და დროს ისეთ პათოლოგიაზე საუბარს უთმობთ, რომელიც აქტუალური არა მხოლოდ საქართველოშია. Планетაზე ალბათ არ მოიძებნება ადამიანი, ვისაც ერთხელ მაინც არ სკენია თავი, თუმცა თუ კი იგი სისტემატურ ან პერიოდულ ხასიათს იძენს. ფეთქებადია და თან თავის რომელიმე ერთ მხარეს მოიცავს, გრძელდება საათობით და სხვა სიმპტომებით ერთვის, დიაგნოზით თუ მის გარეშე ადამიანები შაკიკის არსებობაზე იწყებენ საუბარს. Რა არის შაკიკი, როგორ ჩნდება იგი, ვის შეიძლება აწუხებდეს და რამდენად რთული ქრონიკული პათოლოგიაა. Სწორედ ამ კითხვებს გაეცემა პასუხი დღევანდელ ეთერში, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ მკურნალობის თანამედროვე საშუალებებზეც. თქვენ ტრადიციულად შეგიძლიათ დაარეკოთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 69 25 და დასვათ თემის ირგვლივ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. საღამშვიდობისა, ქალბატონ მზია, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველივე შეკითხვით მოგმართავთ. ყველასთვის ნაცნობი პათოლოგია შაკიკი და ყველამ ვიცით, რომ როდესაც ვსაუბრობთ შაკიკზე, ვსაუბრობთ თავის ტკივილზე, თუმცა იგი არ არის ჩვეულებრივი თავის ტკივილი, საკმაოდ თავისებურებებით გამოირჩევა. როგორ დაახასიათებთ ამ დაავადებას, რა ტიპის არის? შაკიკი ეს არის თავის ტკივილი და როგორც ვიცით, თავის ტკივილი ეს არის ერთ-ერთი უშირესი მიზეზი, რის გამოც დღეს პაციენტს უწევს ექიმთან ვიზიტი. რაც შეეხება შაკიკი, როგორც აღნიშნეთ, ეს არ არის ჩვეულებრივი თავის ტკივილი, ეს არის გარკვეული თავისებურებებით მიმდინარე თავის ტკივილი, ეს არის პერიოდულად მორეციდივე შეტევებით მიმდინარე უპირატესად სამხრივი ლოკალიზაციის თავის ტკივილი, რომელსაც აქვს პულცირებადი ხასიათი, თან ახლავს ისეთი სიმპტომატიკა, როგორიც არის გულისრევა, ღებინება, ფოტო და ფონოფობიები, ანუ შუქის და სინათლის აუტანლობა. შესაძლებელია აღნიშნულ სიმპტომატიკას წინ უსწრებდეს ან მოსდევდეს გარდამავალი ფოკალური ნევროლოგიური სიმპტომატიკის არსებობა. თუმცა ახლა აქვე უნდა დავძინო, შაკიკი ეს არის ქრონიკული პათოლოგია, ქრონიკული დაავადება არის. შაკიკი დაავადებული მოსახლეობა არ გრძნობს ცხოვრების უდიდეს ნაწილში მას, მხოლოდ პერიოდულად შაკიკი შეტევების სახით შეახსენებს ხოლმე თავს. ხო, ფორმებზე, ფაზებზე, მახასიათებლებზე ცოტა უფრო მოგვიანებით, მაგრამ რამდენად გავრცელებული დაავადებაა და ძირითადად რა სქესის და ასაკის ადამიანებში ხდება იგი? საკმაოდ გავრცელებული დაავადება არის მსოფლიოს პოპულაციაში. დაახლოებით მსოფლიოს მოსახლეობის 5-დან 25% დაავადებული არის აღნიშნული პათოლოგიით. 5%-ში და მეტში კიდევ საერთოდ დიაგნოსტირებული არ არის როგორც შაკიკი, ან დიაგნოსტირებულია როგორც სხვა ნოსოლოგია. რაც შეეხება სქესთან მიმართებას, რაც შეეხება უფრო ხშირად სამწუხაროდ ქალებში უფრო ხშირად ხდება ვიდრე მამაკაცებში, თანაფართობა დაახლოებით 4:1-ია და ასაკს რაც შეეხება манифестаცია, ანუ გამოვლენა ასაკის, ყველაზე ხშირი შეტევების პერიოდი არის 20-დან 25 წლის ასაკში. თუმცა აქვე უნდა დავძინო, პირველადი манифестаცია ხშირად ხდება პუბერტატულ, ანუ გარდატეხის ასაკში, მაგრამ აღნიშნეთ, რომ ეს არის ქრონიკული დაავადება, ანუ ადამიანს მთელი ცხოვრების განმავლობაში, რა თქმა უნდა, აწუხებს და აქვს ეს დაავადება. თუმცა 35 წლის ასაკის, 40 წლის ასაკის შემდეგ ეს დაავადება იცვლის მიმდინარეობის, ასაკის მატებასთან ერთად მიმდინარეობის ხასიათს. შეიძლება მიმდინარეობდეს ერთ-ერთი რომელიმე ფაზის, როგორიც არის მე ვილაპარაკებ ხო, ტკივილის გამოვარდნის ფაზის გარეშე. რატომ ჭარბობს უფრო ქალბატონებში და არა მამაკაცებში? რა ხდება ამ დროს? იმიტომ რომ როგორც მე გავეცანი ლიტერატურაც, ეხა თქვათ გარდატეხის პერიოდში იგივე რაღაცა თანაბრად არის გოგონებსა და ვაჟებში ეს გამოვლენის ფაქტები. ხო, გამოვლენის აქ ბევრი ფაქტორი შე შესაძლებელია იყოს ის, რომ ვთქვათ, მენზესის, ანუ ციკლის პერიოდი ქალებშია და არა მამაკაცებში. ხშირად გორმონალური ჩასახვის საწინააღმდეგო მომხმარებლები არიან ქალები, ლოგინობის ხანაა ეს პერიოდი, რომელიც ხშირად პროვოცირებას. გენეტიკურია თუ არა შაკიკი? შაკიკი ახასიათებს თუ არა ხო მემკვიდრეობის სხვადასხვა? მემკვიდრეობითი წინასწარ განწყობა ახასიათებს, როგორც უმრავლესობა ნოზოლოგიის შაკიკსაც აქვს მემკვიდრეობითი წინასწარ განწყობა. თუმცა დედიდან უფრო გადადის, როგორც გავრცელების მხრივ საერთოდ დედის ხაზით გადაეცემა დაახლოებით მოსახლეობის 70%-ში, აი 70% არის დედის ხაზით გადაცემა, მამის ხაზით მხოლოდ 20%, როდესაც ორივე მშობელია დაავადებული დაახლოებით 90-100, თითქმის 100% შეიძლება გამოვიდეს, როდესაც ორივე მშობელი გადავიდეს მემკვიდრეობით. ბავშვზე. როგორია შაკიკის ეტიოპათოგენეზი? რა ხდება გამომწვევი აი ამ დაავადებას? საერთოდ ცნობილი არ არის სამწუხაროდ, აი თუ რა მექანიზმით, რის გამო, რატო ვითარდება აღნიშნული პათოლოგია, ზუსტი ხო მიზეზი, მექანიზმი არ არის ცნობილი. თუმცა ამ შემთხვევაში ნუ ცნობილია ერთ-ერთი ისეთი ცნობილი
ეტიოპათოგენეზი ამ დროს ხდება ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებების, როგორც არის სეროტონინი, პროსტაგლანდინები, მათი გამოყოფა, რომელიც იწვევენ ინტრაკრანიალური სისწარღვების ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში სპაზმს, ანუ შევიწროებას. ან ეს ნივთიერებები თავის ტვინში გამოიყოფა? კი, ეს ორგანიზმში გამომუშავდება და აქვთ ტროპიზმი, დია, იწვევენ ინტრაკრანიალური ან თავში გაი ტვინში არსებული სისწარღვების სპაზმს ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში დაახლოებით 5-15 წუთიდან 20 წუთის განმავლობაში, 1 საათის განმავლობაში. ეს სპაზმის ფაზა შეესაბამება ზუსტად შაკიკის აურის ფაზას, ხოლო შემდეგ მოყვება ექსტრაკრანიალური სისწარღვების გაფართოება, რომელიც შეესაბამება ვაზოდილატაციას, ანუ ტკივილის ფაზას. საკმაოდ შეტევებით ხასიათდება, ვთქვათ, ეს არ არის მუდმივა თავის ტკივილი, რაღაცა პერიოდული შეტევებით არის შაკიკი. რა იწვევს ამ შეტევებს? მაპროოცირებელი რა ხდება შეტევების, რომ მაგალითად აი დღეს შემიტია და არა ხვალზე და ვთქვათ შემიტევს შემდგომში, მაგალითად ერთი კვირის შემდეგ ან ერთი წლის შემდეგ? საერთოდ ჩაკეკის შეტევების ძალიან ბევრი მაპროოცირებელი ფაქტორი შეიძლება ჩამოუთვალოთ და არსებობს. ერთ-ერთი მაპროოცირებელი, ერთ-ერთი კი არა და ხშირი ემოციური ფაქტორი, მაგალითად სტრესი, ნერვიულობა, დეპრესია, ფსიქომოტორული აგზნებადობა, გადაღლილობა, აგრეთვე ჰორმონალური ფაქტორი, როგორც აი იგივე ამ სიმპტომების როს გამოიყოფა ის ნივთიერებები თავის ტვინში, იგივე რომელიც თქვა ჩაკეკის ჩამოყალიბებას უწყობს. ეს ნივთიერებები რაც გითხარით ფიზიოლოგიურად, რა თქმა უნდა, ისინი არიან აპროოცირებელი ფაქტორები შაკიკის შეტევის და არა თვითონ გამომწვევი შაკიკის. კიდევ შეიძლება იყოს ხელშემწყობი ჰორმონალური ფაქტორები. ჰორმონალურ ფაქტორებში რა ეგულისხმება? მაგალითად, როგორც აღნიშნეთ, პუბერტატული ასაკი, ანუ გარდატეხის ასაკი, როგორც თქვით, პირველადი მანიფესტაციის პერიოდია, ქალებში მენზესის პერიოდი, ანუ ციკლის პერიოდი, ან ციკლის დაწყების, მენზესის დაწყების პერიოდი, ან დასრულების პერიოდი. აგრეთვე ქალები, რომლებიც მომხმარებლები არიან ხშირად ჩასახვის საწინააღმდეგო წამლებით, ხშირად პროოცირებას უწყობს შაკიკის შეტევას. აგრეთვე გარემოს ფიზიკური ფაქტორები, რა შეიძლება იყოს, მაგალითად სიცხე, ტემპერატურის მომატება, გადაცება, მკვეთრი სუნები, აგრეთვე შუქი, სინათლე, ხმაური, ესაც შეიძლება იყოს მაპროოცირებელი ფაქტორი. საკვებს თუ აქვს რაიმე გავლენა, იგივე თამბაქოს, ალკოჰოლს ან რაიმე თქვათ გაზიან სასმელებს და ასე შემდეგ? ძალიან მნიშვნელოვანია და გამოსაყოფია საკვა პროდუქტებსაც, რა თქმა უნდა, არსებობს გარკვეული პროდუქტები, რომლებიც გავლენას ახდენენ შაკეკის პროოცირებაზე. მაგალითად, ყველასთვის საყვარელი შოკოლადი, ციტრუსი, ბანანი, თხილეულობა, აგრეთვე სოდიუმ ნიტრატის შემცველი პროდუქტები, როგორც არის ჰოდოგი, ბეკონი, ძეხვი, აგრეთვე ნატრიუმის გლუტამატის შემცველი პროდუქტები. ბანანიც კი, როგორც მე მოკარი ყურე. ხო, ბანანიც კი არის შაკეკის მაპროოცირებელი, თუნდაც ჩებოლილი ყველიც კი, აგრეთვე ჩინური სოუსები, აი აზიური ტიპის თავის ტკივილი არის. ან შეიცავენ ეს პროდუქტები? ესენი გარკვეულ ნივთიერებებს, ხო. თიამინის შემცველი პროდუქტები, როგორც არის შებოლილი, ვთქვათ, დამარილებული ქაშაყი, აგრეთვე ღვიძლი, ქათმის ღვიძლი, შესაძლებელია გარდა საკვები პროდუქტების ალკოჰოლური, გარკვეული ალკოჰოლური სასმელები, განსაკუთრებით წითელი ღვინო არის მაპროოცირებელი ფაქტორი, წითელი ღვინის გარდა ბუდი, გაზიანი სასმელები, ყველასთვის ბავშვებისთვის საყვარელი კოლა სამწუხაროდ პროოცირებას იწვევს შაკიკის. აგრეთვე კოფეინით მდიდარი პროდუქტები და სასმელები, როგორც არის მაგარი ჩაი, ყავა და ასე შემდეგ. გამოდის, რომ არაფერი აღარ უნდა მიიღო, რა რჩება უკან? სიმსუქნე, აი წონაც გარკვეულწილად, კი, წონაც გარკვეულწილად ახდენს პროოცირებას, გარდა ამისა პროოცირება ახდენს სხვადასხვა დაავადებები, როგორც ქრონიკული დაავადებები, აგრეთვე შესაძლებელია მოახდინოს რომელიმე დაავადების, ვთქვათ, გამწვავება, ხშირად ვირუსული ინფექციების თანდართვაც კი ხშირად ხელშემწყობი არის შაკიკის განვითარების. და ძილი ალბათ გადაღლილობაც არის, ვთქვათ, ამ თავის ტკივილების და შაკიკის, მაგრამ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, როდესაც დავუშვათ კვირაში აქვს ერთი უკმეთხე და უნდა რომ გამოიძინოს, მაგრამ ეს მის შაკიკს ვნებს? სად უნდა იპოვოს ოქროშვალედი? მესმის სამწუხაროა, მაგრამ ცხოვრების წესი და რითმის დარღვევა ერთ-ერთი საკმაოდ ხშირი მაპროოცირებელი ფაქტორი არის. ძილის რითმის დარღვევა, ჭარბი ძილიანობა ან უძილობა, ამიტომ რამენაირად უნდა გამოიმუშაოს შაკეთი დაავადებულმა ადამიანმა ეს ძილის ფაზები, მოაწესრიგოს ძილიანობა,
თუმცა შეიძლება ძილში დაიწყოს შეტევა, აი მაგალითად. შეიძლება ძალიან ხშირია ხოლმე. და ტკივილმა გაგაღვიძოს. ძალიან ხშირია ხოლმე, დილის საათებში განვითარებული ხშირად ასე ვითარდება და ზუსტად ამით განსხვავდება ბევრი ტიპის, მაგალითად, ცნობილი ისეთი თავის ტკივილისაგან, როგორც არის დაძაბულობის ტიპის თავის ტკივილი, რომელიც დღის მეორე ნახევარში უფრო გადაღლის სტრესის და ნერვიულობის ფონზე. როგორი არის ზოგადად შაკიკის შეტევის სიხშირე? რა პერიოდულობით ახსენებს თავს ადამიანს? ხო, ალბათ არის ინდივიდუალური, მაგრამ აი საშუალო დროს. რა თქმა უნდა, არის ინდივიდუალური, საერთოდ სიხშირის მიხედვით შეიძლება დავყოთ იშვიათი, ნაკლები სიხშირის და ხშირი შეტევების მქონე შაკიკის შეტევების მიმდინარეობა იშვიათი, როდესაც წელიწადში დაახლოებით აღმოცენდება 6-ჯერ, აი საშუალო ინტენსივი აი სიხშირის ხოლმე, როდესაც ვთქვათ თვეში 2-მდე შეიძლება აღმოცენდეს, ხოლო ხშირი არის შესაძლებელია 2 და მეტი 8-ჯერაც კი. და განსაზღვრული ხშირად ალბათ ცხოვრების წესი არის, რეჟიმი. ხასიათდება ფაზობრივი განვითარებებით, რაღაც ეტაპები აქვს შაკიკს, რამდენად ვიცი 4 ეტაპია, აი რა ეტაპებს გადის ეს პათოლოგია განვითარებს? შაკიკის მიმდინარეობაში შეიძლება ორი ძირითადი ეტაპი გამოვყოთ. ეს არის შაკიკის რემისიის პერიოდი, ანუ პერიოდი შეტევიდან შეტევამდე პერიოდი, როდესაც მიძინებულია, ჩუმად არის შაკიკი, პაციენტი ვერ გრძნობს ამას, და არის პერიოდი, ანუ შეტევის პერიოდი, როდესაც ესე იგი პაციენტს ეწება შაკიკის შეტევა. რა შეეხება მართალია აღნიშნეთ საერთოდ შაკიკის მიმდინარეობაში, ანუ შეტევაში უბრალოდ გამოყოფენ ამ 4 პერიოდს. ეს არის წინსრების პერიოდი, ეს არის აურის პერიოდი, ეს არის თავის ტკივილის პერიოდი და მოგვიანებით ჩაწყმარების მიწყმარების პერიოდი. რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს თითოეული ფაზა, აი თითოეული პერიოდი? თითოეული ფაზა, რაც შეეხება წინსრებას, ეს წინსრების პერიოდი არის და რითი გამოიხატება და რითი არის გამორჩეული, ეს არის პერიოდი, როდესაც გვატყობინებს, რომ პაციენტს ეწყება შაკიკი. ეს შეიძლება გაგრძელდეს რამოდენიმე საათიდან 4-5 დღის განმავლობაში და გამოვლინდეს ისეთი სიმპტომატიკით, როგორიც არის ფსიქოემოციური ლაბილობა, გაღიზიანება, ადვილად დაღლილობა, დეპრესია, ნერვიულობა, შფოთვა, აგრეთვე ხშირი მთქნარებაც კი ეწყება პაციენტს, ყაბზობა, ან პირიქით ფაღარათი შეიძლება თანდაერთოს, შარდის შეკავება ან შეუკავებლობა შეიძლება იყოს ეს წინსრები პერიოდი შაკიკის შეტევის. საკმაოდ ბევრი ფორმებია, მაგრამ ან ფაზებთან არის უფრო ხეს ეგრეთ წოდებული სენსორული აურა, რო ვთქვათ, და ეს როგორც ვიცი ხელის გაბუჟების შეგრძნებით იწყება, ხო, რაც გულისხმობს აი ამ ტიპის შაკიკი. მოკლედ ესე იგი, თამანა მოდი ბარე ვილაპარაკებ შაკიკის აურის ფაზაზე, ხო, და მოვაყოლებ შაკიკის აურის ფაზა, ეს არის პერიოდი, ხო, აურით და აურის გარეშე შაკიკი. საერთოდ შაკიკის დაახლოებით 10-20% მიმდინარეობს კლასიკური შაკიკი, ძალიან იშვიათია, ანუ 4 ფაზით მიმდინარე შაკიკი. 4 ფაზით მიმდინარე შაკიკი ხდება მხოლოდ შაკიკის შეტევის 10-20%-ში. დანარჩენ შემთხვევაში მიმდინარეობს სამფაზიანი, უფრო ხშირად სამფაზიანი მიმდინარეობა ახასიათებს და უფრო იშვიათად ორფაზიანი მიმდინარეობაც. რაც შეეხება შაკიკის აურის ფაზას, ეს არის მეორე ფაზა, რომელიც ვითარდება წინსრებასა და შაკიკის თავის ტკივილ შორის ფაზა არის. აურის ფაზა, ეს არის პერიოდი, რომელიც გრძელდება 5-15 წუთიდან 1 საათის განმავლობაში და რა არის ფოკალური გარდამავალი ფოკალური ნევროლოგიური სიმპტომატიკის არსებობა, როგორც თქვით, ერთ-ერთი არის სენსორული აურა. სენსორული აურა, ანუ მგრძნობელობითი აურა, ადამიანს ამ დროს ემართება მგრძნობელობის დარღვევების სახის, ხელის, სხეულის ნახევარში უფრო ხშირად. შეიძლება ვერი გრძნობ თენცალ. ვერი გრძნოს, დიახ, ან ლოკალურად რომელიმე ნაწილში და შემდეგ მოგვიანებით ეს სიმპტომატიკა რეგრესირდეს და კონტრლატერალურ, ანუ საწინააღმდეგო მხარეს აღმოცენდეს თავის ტკივილი. თუმცა ყველაზე ხშირი აურის ფორმა არის მხედველობითი აურა. მხედველობითი აურა, როდესაც ესე იგი პაციენტი მხედველობის წინ გრძნობს, აი ბჭყვიალას საგნებს, ციმციმს, ხაზოვან წერტილებს, აგრეთვე მხედველობის ველის გამოვარდნა, რაც გემი ანოფსიის სახელწოდებით არის ცნობილი, ან მხედველობის სიმახვილის დაკლებით, ან მხედველობის
დაქვეითებით, საბედნიეროდ ეს არის გარდამავალი ხასიათის, რომელიც 5-დან 15-წუთიდან 1 საათის განმავლობაში გრძელდება. Შეიძლება იყოს მხედველობის აურის ესეთი ტიპი საგნის მოცულობის ზომის და ფორმის ცვლილება, ან შემცირება ზომაში, ხო, ვერაღიქვა, აღიქვამს როგორც დიდი ზომის საგანს მოცულობაში, ფორმაში ან შემცირებაში და ეს სინდრომი არის ცნობილი როგორც ალისა საოცრებათა ქვეყანაში წერალს ლუის ქეროლს თუ არ ხდები აღწერილი აქვს ეს სინდრომი თავის ნაწარმოებში, იმიტომ რომ თვითონ იყო აღნიშნული მხედველობითი აურის შაკიკით დაავადებული ეს მწერალი. გარდა ამისა აურების ამ ფაზების დროს შეიძლება რომ რაღაცა სხვა რისკები განვითარდეს, იგივე ვთქვათ, როდესაც წართმეული გაქვს 15 გნებავთ 1 საათის განმავლობაში მეტყოლების უნარი, პარალიზებულია ცალი მხარე, ყვა დაუშვათ ან სახე, რაღაცა ინსულტის რისკები ან აი რამე სხვა თანხლები. საბედნიეროდ შაკიკის ეს აურის ესეთი ვარიანტები არის გარდამავალი ხასიათის, გრძელდება რამოდენიმე წუთის განმავლობაში და რამოდენიმე საათში, ვთქვათ მაქსიმუმ 1 საათში უკვე რეგრესირებს. არის შაკიკის ფორმა, რომელიც ტკივილების გარეშე მიმდინარეობს, იგივე თავის ტკივილის გარეშე. ეს რა ფორმაა და ვთქვათ, რამდენად განსხვავებულია სხვა დანარჩენი ფორმებისაგან? არსებობს შაკიკის ესეთი ფორმა, რომელიც როგორც აღნიშნეთ, ესე იგი კლასიკური შაკიკის ვარიანტი ძალიან იშვიათია, შეიძლება რომელიმე ფაზის გამოვარდნა მიმდინარეობდეს. ერთ-ერთი ასეთი ფაზის გამოვარდნით მიმდინარე არის ზუსტად ტკივილის გარეშე მიმდინარე შაკიკის შედევა, ხშირად ხდება მამაკაცებში. ძალიან იშვიათია საერთოდ ასეთი შეკტევა და დაახლოებით 3-4% ეს გავრცელებული. თუმცა ბავშვებშიც კი პუბერტატულ ასაკამდე ძალიან ხშირი არის შაკიკი თავის ტკივილის გარეშე. აი, როდესაც თქვათ ადამიანს აქვს აი შეტევა, აი ამ დროს გამაყოჩებლის მიღება თუ არის თქვათ დამხმარე საშუალება, თუ არ მოქმედებს და ეს თქვათ უკვე აურების ან წინამდებარე შეგრძნებების დროს უნდა მივიღოთ ტკივილ გამაყოჩებელი? სასურველია შაკიკის შეტევას, როდესაც მithumetes გრძნობს პაციენტი, წინ წრება აურით მიმდინარე შაკიკი თუ აქვს მithumetes, სასურველია ტკივილ გამაყუჩებელი საშუალება დაასრულოს შაკიკის ტკივილის ფაზას, აი ეს უმთავრესი მესამე ფაზა არის შაკიკის შეტევის. მაყურებელი გვალოდება სატელეფონო ხაზზე. უპასუხოთ საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, რა თქმა უნდა შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გამარჯობათ. გამარჯობათ. გისმენთ ხაბატონო, თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. ჩემშილს აწუხებს სტავროს ხვევა. დიახ, გისმენთ ხაბატონო. ალო, 6 წლის ბიჭი მყავს. დიახ. 2 წლიდან აქვს ეს სიმპტომები ბავშვსა. თავბრუს ხვევა. თავბრუს ხვევა, თავის ტკივილი და გულისრევა. დიახ. და რამდენი გრძელდება? 2 დღე, მეორე დღეს. მეორე დღეს თავის თავად წმარდება? აი, პირველ დღეს აქ მზეზე რო გამყავს თვალსაჭრის მზეს და სუძილი უნდა და კი და ისა, სიბნელეში უნდა ძილი. ანუ თქვენ გაინტერესებთ, შეიძლება არის თუ არა შაკიკის ნიშნები, ხო? შე თქვათ. გასაგებია ხალბატონო, მადლობა სარისთვის, მადლობა შეკითხვისთვის. საერთოდ შაკიკის დიაგნოსტირება ტელეეთერის საშუალებით, აი ჯერადად, აი ასეთი ვთქვათ, ხალბატონი აღნიშნავდა, რომ აღნიშნავს, რომ ააწუხებს თავბრუსხვევები პერიოდულად მზესთან დაკავშირებით. საერთოდ შაკიკის ერთ-ერთი ვარიანტი არის ვერტებრალური შაკიკი, რომელიც მიმდინარეობს ზუსტად ისეთივე სიმპტომებით, როგორც აღნიშნა ხალბატონმა. შეიძლება იყოს ძლიერი თავბრუსხვევა, გულისრევა, ღებინებები, წონასწორობის მკვეთრი დარღვევა, რომელსაც ახასიათებს გარკვეული დროით მიმდინარეობა, თუმცა ეს არის აურის ფაზა, რომელიც გრძელდება დაახლოებით 1-2 საათიდან, რამოდენიმე წუთიდან 1-2 საათის განმავლობაში და შემდეგ გადადის ტკივილის ფაზაში. ეს ხშირად აღმოცენდება ასეთი ვერტებრალური შაკიკი ქალებში, განსაკუთრებით 30 წლის ასაკში და ტკივილის ლოკალიზაციას აქვს კეფის არეში. ანუ ეს შეიძლება პირდაპირ ვთქვათ, რომ ამას ბავშვს მოზარდს აქვს შაკიკი ამ შემთხვევაში, თუ მაინც შეიძლება ძალიან
ძალიან ძნელია საერთოდ აბრუსხოების მიზეზი გამოკვლევების გარეშე ხო რა თქმა უნდა თუმცა მახასიათებელი არის იმიტომ რომ ბავშვებშიც ახასიათებს საერთოდ შაკიკის შეტევებს გარკვეული თავისებურებები რა თავისებურებებით ხასიათდება არსებობს შეიძლება მიმდინარეობდეს საერთოდ თავის ტკივილის გარეშე არსებობს ციკლური პირღებინებით მიმდინარე შაკიკი რას გულისხმობს აღნიშნული ესე იგი ბავშვებს ეწყებათ შეუპოვარი წინსრების ფაზის შემდეგ შეუპოვარი ან გამის გარეშე შეუპოვარი ღებინებები რომელიც გრძელდება რამოდენიმე წუთიდან 5 დღის საათიდან 5 დღის განმავლობაშიც კი და ამ პერიოდებს შორის გვაქვს ნათელი პერიოდი ამ დროს რა თქმა უნდა ყველა ის ორგანული პათოლოგია უნდა გამოირიცხოს რაც მიზეზი შეიძლება იყოს გულისრევის ხო გასტროენტეროლოგიური პათოლოგიები მუცლის ღრუს ან ყველა ეს დაავადება რომლებიც იწვევს ზოგადად რაზეა დამოკიდებული ეს წინ შეტევამდე წინ ამდებარე სიმპტომების ხანგრძლივობა იქნება 15 წუთიანი თუ 9 საათიანი იგივე თვალმხედველობის თქვათ შეფერხება მეტყველების და ასე შემდეგ ეს აბსოლუტურად არაფერზე ეს თავისებურად ესეთი ხანგრძლივობის მიმდინარეობა ახასიათებს არის ეგრეთ წოდებული ბაზილარული და გართულებული შაკიკი ციცნობს მედიცინა აი ამ ფორმებს ხო რა ფორმებია და რითგან სხვადდება სხვა დანარჩენებისაგან ბაზილარული შაკიკი როგორც აღნიშნე წეღან ვილაპარაკე სხვათა შორის ხაზი გაუსვი ბაზილარულ შაკიკს რომელიც ვითარდება ზუსტად აურის ესეთი შეტე აურის ფაზაში ვითარდება ძირითადად გულისრევა, ღებინებები, წონასწორობის მკვეთრი დარღვევები, ხოლო რამოდენიმე ხანში მოყვება ტკივილი უშუალოდ კეფის არეში. და არის ერთ-ერთი კიდევ იშვიათი, მაგრამ ისეთი მნიშვნელოვანი შაკიკის ფორმა, ჰემიპლეგიური შაკიკიც არის, აქვე მინდა გამოვყო, როდესაც ადამიანი კარგავს ძალას რამოდენიმე წუთიდან 1 საათის განმავლობაში ხელფეხში ვითარდება ჰემიპლეგია, ნევროლოგიური ესეთი დეფიციტი ციტი ხოლო რამოდენიმე თქვათ წუთის ან საათის შემდეგ ვითარდება კონტროლატორულ მხარეს თავის ტკივილის განვითარება და აღნიშნული სიმპტომატიკა რეგრესირდება საბედნიეროდ აღნიშნული სიმპტომატიკა რეგრესირდება კიდევ ერთი მაყურებელი გვალოდება და ჩვენ შემდეგ უკვე რეკლამაზე გავალთ საღამო მშვიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა ტელევიზორს ჩაუწეთ ჩემი თხოვნა იქნება და გისმენთ მოგესალმებით. მაინტერესებს. შემიძლია უკვე გითხრის დასმა? რა თქმა უნდა, გისმენთ. გისმენთ ბატონო. მაინტერესებს, მე უკვე მყავს 49 წლის. დიახ. რომელიც ერთი წელიწადია, რომ ეწება სულ თალის ტკივილები, ბევრნაირი გადაღებები აქვს, კომპიუტერული რეზონანსული გამოკვლევები და დადგინდა მაინც შაკიკი. არის საშინელი ტკივილები თავით. თავის ტკივილები აქვს საშინელი. ეწება ღებინება, ვიძახებ სასტრაფოს, მიყავს და მარტო გადაცხნებით და იმით 3 დღის მერე გამოდის მდგომარეობიდან. რას მირჩევი? სამწუხაროდ, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. სამწუხაროდ, შაკიკი ეს არის კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, ეს არის ქრონიკული დაავადება. ეს არის არა განკურნებადი, არიკურნება სამწუხაროდ აღმოცენდება შეტევების სახით პერიოდულად, რომელიც გრძელდება თავის ტკივილის ფაზით, აი ეს რაც აღნიშნა ბატონმა, ესე იგი თავის ტკივილი ეწყება 3 დღის განმავლობაში, ზუსტად ტიპიური თავის ტკივილის მიმდინარეობა გრძელდება 4 საათიდან 72 საათის განმავლობაში. თუ გააჩნი ახლა ამ ხალბატონს თუ არის ტკივილის ხშირი შეტევები სასურველია რემისიის ფაზა გავახანგძლივოთ ანუ პროფილაქტიკური მკურნალობა უნდა ჩაერთოს აუცილებლად უნდა იცოდეს მაპროვოცირებელი ფაქტორები უნდა განსაზღვროს რა არის მამა თუ შაკიკის შეტევის მაპროვოცირებელი ფაქტორები და დაიწყოს თავი ხო წინასწარ უნდა არიდოს აუცილებლად კარგი ჩვენ ახლა უნდა შევისვენოთ მაყურებელს თხოვ მეორე ბლოკში გააქტიურდეს და გვიკავშირდეს მედიცინის საჩი რეკლამის დროა რამდენიმე წუთში გავაგზავნოთ ლებთ და გველოდეთ. კომპანია MGM Group-ი გთავაზობთ ბინებს ბათუმში ახალ 20 სართულიან საცხოვრებელ სახლში. კეთილმოწყობილი ეზო და ავტოსადგომი, მაღალი სართულების ზღვისა და მთის ხედებით. 1 კვადრატული მეტრის ფასი მხოლოდ $400. 3-წლიანი უპროცენტო განვადება ყოველგვარი პირველადი შენატანის გარეშე. ჩვენ ბინის ფასი და შესყიდვის პირობები ყველა მყიდველისთვის ხელმისაწვდომი და შესაძლებელი გავხადეთ. დარეგეთ 593 79 10 10.
მხოლოდ თერმოინდუსტრიაში იტალიური გათბობის ქვაბები $6.15-დან. მხოლოდ 100 იტალიური გათბობის სისტემა ფიქსირებული კურსით 1 ამერიკული დოლარი უდრის $2.20. დაგვირეკეთ 03-214-55-54. მისამართი: ბათუმი, ჯავახიშვილის 32-34. თბილისი, ხოშარაულის 27. იჩქარეთ, თერმოინდუსტრია თქვენი თბილი ზამთრისთვის. დავით ტილდიანის სამედიცინო უნივერსიტეტის საექტნო კოლეჯი აცხადებს სტუდენტების მიღებას. მიიღეთ სამედიცინო კორპორაცია ევექსის გრანტი, 100%-იანი დაფინანსება ან შეღავათიანი სტუდენტური სესხი და მაღალანაზღაურებადი გარანტირებული დასაქმება ევექსის ჰოსპიტალ უქსელში. საბუთების მიღება 12 თებერვლამდე. გახდით თანამედროვე სტანდარტების ექთანი. ნერსი. საქართველო. თრიალეთის ქედის მარგალიტი. უნიკალური სუბალპური კლიმატი. საუკუნოვანი მთის ტურიზმის ისტორია. ეს ბაკურიანი. ეს კი ამადეუსი. სასტუმრო ბაკურიანის ცენტრში. ნაციონალური სტუმართმოყვარეობის ტრადიციები. კლასიკური და ახალი გემოვნების სინთეზი. ამადეუსი. სამშენებლო კომპანია Best Building Group პირველად ბათუმში. თამარის დასახლებაში გთავაზობთ ბინებს მრავალსართულიან სახლში. კორპუსი 5-დან 300 მეტრის დაშორებით მდებარეობს. 1 კვადრატული მეტრის ღირებულება $313-დან იწყება. ბინის შეძენის შემთხვევაში შეგიძლიათ ისარგებლოთ 7% განმადებით. ეს ის სახლია, რომელსაც შენ სუბანში ელოდით. მისამართი: ბათუმი, თამარის დასახლება, კიკვიძის ქუჩა ნომერი 7A. სიახლე რიკო კრედიტისგან. სენსაცია. გადმოტანილ პორტირებულ სესხებზე. მხოლოდ 0%. რიკო კრედიტი. კომპანია API ფიტოფარმი გთავაზობთ უნიკალურ სამკურნალო საშუალებებს. ბალზამი ალტაისად მაგიძალა, კრემი ეფექტუმი, ბალზამი პრომიოდი და ზეთი ჟივიცა. ეს არის იმ ეფექტური პრეპარატების შემონათვალი, რომლის საშუალებითაც თქვენ შეძლებთ უმტკივნეულოდ გააგრძელოთ ცხოვრება. მკურნალობის ეფექტურობა ასეულობით ადამიანმა გამოსცადა. პრეპარატები გაიყიდება 23 იანვარს. ბათუმი, ყაზბეგის 15, ქობულეთი, აღმაშენებლის 388, ოზურგეთი, იუანე პეტრიცის პირველი, ლანჩხუთი, ჯორდანიას 109. სამშენებლო კომპანია სელაზირიკ თავაზობ ზღვის სანაპიროსთან შენებარე მრავალსართულიან სახლში ბინებს ულამაზესი პლაჟის ხედებითა და საკუთარი ავტომობილის პარკირების ადგილით. შენებლობის დასრულების შემდეგ მეპატრონეს ჩაბარდება გარემონტებული ბინა. შეიძინე ბინა სელაზირში სამწლიანი 7% განვადებით ყოველგვარი წინასწარი შენატანის გარეშე. გადაიხადეთ მინიმალური საფასური და ჩაიბარეთ კომფორტული ბინა ულამაზესი ხედებით. სელაზირი, ეს თქვენი კეთილდღეობის ოქროს გასაღებია. მისამართი: ხიმშიაშვილის 49, ტელეფონი 558-748-466. სიახლე რიკო კრედიტისგან. სენსაცია. გადმოტანილ პორტირებულ სესხებზე. მხოლოდ 0%. რიკო კრედიტი. რეკლამის ექსკლუზიური განთავსება 25 არხზე. სარეკლამო რგოლების განთავსება ნაციონალურ ტელე და რადიო არხებზე. სარეკლამო ვიდეო რგოლების გადაღება. რეკლამის განთავსება ბილბორდებზე. სარეკლამო კომპანია ნიუ მედია აჯარა. დარეკეთ 592-22-00. წარმატებას მივაღწევთ ერთად. ბათუმი, ვაჟა-ფშაველას 36. სამშენებლო კომპანია სელაზირიკ თავაზობ ზღვის სანაპიროსთან შენებარე მრავალსართულიან სახლში ბინებს ულამაზესი პლაჟის ხედებითა და საკუთარი ავტომობილის პარკირების ადგილით. შენებლობის დასრულების შემდეგ მეპატრონეს ჩაბარდება გარემონტებული ბინა. შეიძინე ბინა სელაზირში სამწლიანი 7% განვადებით ყოველგვარი წინასწარი შენატანის გარეშე. გადაიხადეთ მინიმალური საფასური და ჩაიბარეთ კომფორტული ბინა ულამაზესი ხედებით. სელაზირი, ეს თქვენი კეთილდღეობის ოქროს გასაღებია. მისამართი: ხიმშიაშვილის 49, ტელეფონი 558-748-466. სიახლე რიკო კრედიტისგან. სენსაცია. გადმოტანილ პორტირებულ სესხებზე. მხოლოდ 0%. რიკო კრედიტი. რჩევები, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. რჩევები, რომელიც დაგეხმარებათ ჯანმრთელობის შენარჩუნებაში. ექიმის კონსულტაცია პირდაპირ ეთერში და ამომწურავი პასუხი თქვენს მიერ დასმულ შეკითხვაზე. გადაცემაში მედიცინის საათი 25 არხზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი.
მედიცინის საათი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ჩვენ შაკიკზე ვსაუბრობთ. გადაცემის სტუმარია ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ექიმი ნევროლოგი მზია ბერიძე. გადაცემაში მონაწილეობის სურვილის შემთხვევაში დარეგეთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 79 25. და გავაგრძელებთ, მე მგონი დრო უკვე ტკივილის ფაზაზე რო ვისაუბროთ, აი როგორ ვითარდება შაკიკის შეტევისას ტკივილის ფაზები. შაკიკის შეტევის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაზა არის ტკივილის ფაზა, რომელიც აწუხებს ფაქტიურად მოსახლეობას და რაც ვთქვით, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის ერთ-ერთი უხშირესი მიზეზი, რის გამოც პაციენტი აკეთებს ვიზიტს ექიმთან. შაკიკის შეტევის ფაზა დაახლოებით 4-დან 72 საათის განმავლობაში გრძელდება, 4 საათიდან 72 საათის განმავლობაში გრძელდება და გარკვეულ თავისებურებებით ხასიათდება. და სიმპტომებს მოიცავს იგი? ეს არის უძლიერესი, უხშირესად ჰემიკრანიული, ანუ ცალმხრივი თავის ტკივილი, რომელიც ვითარდება, ლოკალიზდება პერიორბიტალურ არეში, ყველაზე ხშირად, უფრო შედარებით იშვიათი ლოკალიზაცია არის შუბსაფეთქლის არე, უფრო შედარებით იშვიათი კეფა, თხემი და არსებობს კიდევ დიფუზურად გავრცელებული თავის ტკივილი. რა თავის ტკივილი იწება, ესე იგი პიკს აღწევს, ვითარდება თანდათანობით 1-2 საათის განმავლობაში, შემდეგ აღწევს პიკს. ეს არის ძალიან ძლიერი ან სულიერი, უფრო შედა ძლიერი ხასიათის თავის ტკივილია, რომელსაც ანახლავს ისეთი სიმპტომატიკა, როგორიც არის გულის რევა, შეუპოვარი ღებინებები, ფოტო და ფონოფობიები, ანუ შუქის და სინათლის აუტანლობა. ამ დროს საერთოდ შრომის უნარო ხდება მოსახლეობა, პაციენტი, რომელიც დაავადებული არის შაკიკით, სურს იზოლაცია საზოგადოებისგან, უნდა სიბნელეში ჩაკეტილ გარემოში ჩაიკეტოს, არ ესმოდეს ხმაური, შუქი, ნებისმიერი ფიზიკური დატვირთვა, თუნდაც კიბეზე ასვლა ან ხმაურის შეგრძნებაც კი შეიძლება ტკივილის გაძლიერების მიზეზი გახდეს. თუმცა ამ ტკივილის ფაზას შემდგომ ჩაწყნარების ფაზა მოსდევს, ხო? ეს როგორ რა პროცესია? ეს საბედნიეროდ ტკივილის დასრულების შემდეგ იწყება უკვე ჩაწყნარების ფაზა. ეს არის პერიოდი, ნელ-ნელა ალბათ ხდება, ხო? ეს ნელ-ნელა ხდება, ანალოგიურად, ზუსტად თითქმის ანალოგიურია, რაც არის წინსწრების ფაზა. შეიძლება გამოვლინდეს, ესე იგი ტკივილი უკვე ჩაწყნარებულია, წარმოვიდეს ფსიქოემოციური ლაბილობა, დეპრესია, შფოთვა, ნერვიულობა, ხშირი მთქნარება, ძილიანობა, უმადობა, პირიქით გახშირებული მადა, ყაბზობა ან ფაღარათი. ზოგადად გართულებები, როგორი გართულებებით ხასიათდება შაკიკი? ხო, შაკიკს ახასიათებს გარკვეული გართულებები. ეს არის ქრონიკული შაკიკი. ქრონიკული შაკიკი, რაც იწოდება ქრონიკული შაკიკი? შაკიკი, რომელიც გრძელდება დაახლოებით 15 დღეზე მეტი ხნის განმავლობაში, სამწუხაროდ არსებობს და სამ თვემდეც კი, ეს არის ქრონიკული შაკიკი. არსებობს შაკიკის სტატუსი, როდესაც 72-ე უძლიერესი თავის ტკივილის ფაზა გრძელდება 72 საათზე მეტი ხნის განმავლობაში. არსებობს კიდევ გახანგრძლივებული აურა, გართულება შაკიკის, როდესაც აურა გრძელდება არამხოლოდ 1 საათის განმავლობაში, არამედ რამოდენიმე დღის განმავლობაში და ამ დროს აუცილებლად, ანუ ეს ფოკალური ნევროლოგიური გარდამავალი ნევროლოგიური სიმპტომატიკა, ამიტომ აუცილებლად დიაგნოსტირება უნდა გაკეთდეს. ნეიროვიზუალიზაციური კვლევა, კომპიუტერული ან თავის ტვინის მაგნიტორეზონანსული გამოკვლევა, რომ არ გამოგვეპაროს სხვა ორგანული პათოლოგია. და მეოთხე ძალიან უხშირესი გართულება, ეს არის შაკიკი თანდართული ინსულტი, ანუ ტვინის ინფარქტით, როდესაც გახანგრძლივებულ აურას მოყვება მყარი ნევროლოგიური სიმპტომატიკა, ხდება ნეიროვიზუალიზაციური კვლევა და სამწუხაროდ ეს ინსულტის რისკები არის ნებისმიერი ფორმით შაკიკისას თუ განსაკუთრებით ხასიათდება რომელიმე ერთი ფორმის შაკიკი? აურით მიმდინარე, განსაკუთრებით აურით მიმდინარე შაკიკი. მხედველობითი აურით, სენსორული აურით, გემიპლეგიორის აურით მიმდინარე შაკიკი, რომელიც იშვიათად, მაგრამ რისკია, რა თქმა უნდა, ანუ ხელფეხის გაჩერებით რჩება მყარი ნევროლოგიური სიმპტომატიკა, ვიღებთ ეიროვიზუალიზაციას რამოდენიმე დღის ან კვირის შემდეგ და აღმოვაჩენთ ხოლმე კერომა პათოლოგიურ დაზიანებას თავის ტვინში, მაგნიტურ კვლევაზე ან თავის ტვინში. გავაგრძელებთ მე ალბათ ფეხმძიმე ქალბატონების რა რისკები ახლავს, თქვა შაკიკის ფეხმძიმე ქალბატონებში, მაგრამ ვიდრე გკითხავდეთ, მაყურებელი გველოდება. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? გესმით ჩვენი ხმა? დიახ, მესმის. ქალბატონო, ცოტა ხმამაღლა რო ისაუბროთ. იგი
მოვიდა. ავარიის შემდეგ ვარ დია. ეს ავარიაში და თავის წილები მე ძალიან როგორ მოვიდა. მადლობა ზარისთვის, დიდი მადლობა. არ ვიცი, ავარიაში მოხდა ქაბატონი და შემდგომ დაშჩემდა თავის ტკივილები. შეიძლება ტრავმები იყოს შაკიკის მაპროვოცირებელი. ტრავმა შესაძლებელია შაკიკის მაპროვოცირებელი ფაქტორი იყოს ტრავმა. ოღონდ თვითონ შაკიკის დაარა გამომწვევი, რა თქმა უნდა, გამომწვევი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს. თავის ტკივილი ტრავმის შედეგად განვითარებული შეიძლება ქრონიკული პოსტტრავმული თავის ტკივილი აუცილებლად უნდა კონსულტირებული იყოს ექიმის ნევროლოგის მიერ. რა თქმა უნდა და გამოკვლევები აუცილებელია. და ფეხმძიმე ქალბატონებზე რო ვთქვათ, შაკიკი რამდენად სახიფათოა მათთვის? ფეხმძიმე ქალბატონებში ფაქტიურად ესე ხდება ჩაწყნარების პერიოდი, განსაკუთრებით მეორე ტრიმესტრში, მეორე მესამე ტრიმესტრში, საბედნიეროდ ესე იგი ძალიან ხშირად ხდება ხოლმე მიწყნარება, გაჩუმება შაკიკის შეტევებისა. საინტერესოა რა უწყობს ამას ხალხს. აქაც გორმონალური ცვლები, თუმცა პირველ ტრიმესტრში ხდება თანაბარია ფაქტიურად არის ცვლება, ესე იგი ორცულობის პირველ ტრიმესტრსა და საერთოდ ჩვეულებრივ არაორცულობის პერიოდში შაკიკის შეტევები, თუმცა 60%-ში შეიძლება მოხდეს შაკიკის შეტევების გახშირება პირველ ტრიმესტრში. ლოგინობის ხანაში პირიქით, აგაც სავარაუდოდ გორმონალური ძვრების გამო, პირიქით თავს იჩენს ხოლმე შაკიკის შეტევა. ხშირად ეს ლოგინობის ხანა მოცილებას უკეთებს შაკიკის შეტევას. მადლობა. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, თუ გასავათ. მაგ თავის ტკივილები მარჯვენა მხარეს, თავის ტკივილები ისეთი რომ დიახ. გისმენთ ქალბატონო, დიახ. როგორი ხასიათის არის, რა ინტენსიობით არის, შეტაცვარა? მარჯვენა მხარეს მწკივა ძალიან და გაყუჩებით არ მიყუჩდება. აქვს თუ არა შეტევა ამ თავის ტკივილის, თავის ტკივილს, აქვს თუ არა ნათელი პერიოდი თქვა? ხშირად კარგი. ტელევიზორს ჩაუწიოთ და აი ეს არის ყოველდღიურად. კვირაში ორჯერ მაინც, ორი სამი დღე მწკივა პასტაიანი. და ტკივილ გამაყუჩებელი არ ხშველით. აქვს თუ გასაგებია. მადლობა ზარისთვის. ხო, ამბობს რა, აი უჭერს, არ უყუჩდება და ვთქვათ არის საკმაოდ ხშირად. საკმაოდ ხშირი თავის ტკივილი სამხრევი, ხო, კიდე ერთხელ უნდა აუხსნა მაყურებელს, ხშირად ახასიათებს პულსირება, უნდა გაითვალისწინოს მისი ასაკი. რა ასაკში აღმოცენდა ეს თავის ტკივილი, ვთქვათ, манифестаცია რა იყო, პროვოცირებას რას რა უკეთებს ამ თავის ტკივილს, უნდა მოხდეს აუცილებლად ასეთი ხშირი, ანუ ქრონიკულად აწუხებს ამ ადამიანს, სიძლიერე უნდა განისაზღვროს როგორია, ეს სუბიექტური ჩივილია, რა თქმა უნდა, ამას ვერ განსაზღვრავს ვერც ექიმი და ვერც ჩვენ მაყურებელი, თვითონ და სიძლიერით აღიქმება ეს თავის ტკივილი. თუ ვთქვათ, ეს არის პულსირებადი ხასიათის თავის ტკივილი, აქვს შეტევითი მიმდინარეობა თავის ტკივილის, შესაძლებელია უნდა მოხდეს ნეიროვიზუალიზაციული კვრევა, თუ ასეთი ქრონიკული ხშირია, უნდა გამოირიცხოს სხვა ორგანული პათოლოგიით მიმდინარე დაავადებები და შესაძლებელია ამის მერე დაისვას შაკიკის დიაგნოზი. ბავშვებში არის ეგრეთ წოდებული მუცლის შაკიკი. რა შემთხვევაში ვითარდება და რა ასაკის ბავშვებისთვის არის იგი დამახასიათებელი? საერთოდ ბავშვებში შაკიკის მიმდინარეობის თავისებურებებია, როგორც თქვით, აღნიშნე წეღანაი ხშირი ღებინებებით მიმდინარე შაკიკი თავის ტკივილის გარეშე შესაძლებელია მიმდინარეობის. არის ერთ-ერთი ასეთი ფორმა აბდომინალური შაკიკი. აბდომინალური შაკიკი. აბდომინალური შაკიკის დროს აღმოცენდება ძირითადად ტკივილი მუცლის შუა ხაზზე. ახასიათებს უძლიერესი ტკივილი, რომელსაც თან ერთვის ისეთი სიმპტომატიკა, როგორიც არის გულისრევა, პირღებინება. ხშირად სამწუხაროდ ხდება ხოლმე ყოველი მეხუთე პაციენტში აპენდიციტის დიაგნოზის დასმა და ვთქვათ ოპერაციული ჩარევა ხდება ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა გამოერიცხოს, რას უნდა მიექცეს ყურადღება, უნდა გამოერიცხოს ორგანული პათოლოგია მუცლის, კუჭნაძლავის ტრაქტის, თირკმლების, რომელიც შეიძლება გახდეს ტკივილის მიზეზი, უნდა განისაზღვროს ტკივილ შორის არსებობს ნათელი პერიოდი თუ არ არსებობს. და ეს ინტერვალი დაიწყოს. რა თქმა უნდა, და ამის შემდეგ შესაძლებელია დაიცვას, ხო, დაიცვას დიაგნოზი, აბდომინალური შაკიკის დიაგნოზი. და ზოგადად მე მგონი დრო უკვე გადაცემა დასასრულის კემინდის, ამიტომ დიაგნოზის დასმის ფორმებზე და მკურნალობაზე რო ვისაუბროთ, რამ ბოლო
დასკვნით ნაწილში. როგორ სვამთ დიაგნოზს ზოგადად და თქვენ ახსენეთ, ალბათ მართლაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვიცოდეთ შეტევიდან შეტევამდე ინტერვალს, რა ინტერვალში ხდება, თქვა ძირითადად, ხო, ეს შეტევები? რა თქმა უნდა, პირველად ეს შეტევით საერთოდ დიაგნოზი დასმა არ ხდება. უნდა იყოს რამოდენიმე შაკიკის შეტევა. Უნდა იყოს, ესე იგი, ყველაზე მთავარი დიაგნოსტირებაში აქვს კარგად შეკრებილი ანამნეზი. ეს თავის ტკივილი მოიცავს თუ არა ტკივილ შორის ინტერვალს, ანუ რემისიის პერიოდს, ტკივილის ლოკალიზაციას, ტკივილის ასაკს, მანიფესტაციის ასაკს, ტკივილის ანუ შეტევის ხშირად რა ასაკში ხდება, ესე იგი, უნდა განისაზღვროს. ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აგრეთვე იმ აპროვოცირებელ ფაქტორების განსაზღვრას, რომელიც შაკიკის შეტევას ხელს უწყობს. აი ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს მივყავართ შაკიკის სწორ დიაგნოსტირებაში. და ფორმის დასმა ალბათ, ხო, რა ფორმის შაკიკია? რა ფორმის შაკიკი არის, ხო, ეს აურით მიმდინარეა. მაგრამ პირ ერთ ვიზიტზე ალბათ გიჭირთ, ხო, ბუნებრივია ვერ დაისმებს ეს დაკვირვების. პაციენტი ერთჯერადი თავის ტკივილით, პირველად თავის ტკივილით როცა მოდეს არ ხერხდება ხოლმე ერთჯერადი თავის ტკივილის აღმოცენი ჩაკეკის უნდა ახასიათებდეს, რა თქმა უნდა. აი რა პერიოდი გჭირდებათ, რომ დასვათ დიაგნოზი, რამდენ ხანს აკვირდებით ხოლმე მას? აი ხუთი შაკიკის შეტევა უნდა იყოს, შაკიკის შეტევა, ანუ შეტევის ფაზა უნდა იყოს მაინც, რომ დაისვა შაკიკის დიაგნოზი. როგორ მკურნალობთ მას, რა მედიკამენტები გამოიყენება პირველად, საიდან იწყებთ თქვათ აი ამ მედიკამენტების შეჭრას და რას ელოდებით იმას, რომ თქვათ პაციენტს შეუმსუბუქდეს მდგომარეობა შეტევიდან შეტევამდე, თუ თქვათ უფრო სხვა, რომ აი აღმოფხვრად გამომწვევი და ასე შემდეგ? გასაგებია, საერთოდ ზუსტად მაგის მიხედვით კურნალობის ორი ფაზა, ორი ეტაპი არსებობს, ანუ შეტევიდან შეტევამდე პერიოდი რომ გავახანგძლიოთ, ეს არის პირველი მიზანი და მეორე უშუალოდ შეტევას რომ უმკურნალოთ. რაც შეეხება, როდესაც იშვიათი, ანუ იშვიათი შაკიკის შეტევები ხდება წელიწადში რამოდენიმეჯერ, ამ შემთხვევაში შეტევიდან შეტევამდე, ანუ პროფილაქტიკური უმკურნალობა არ არის სასურველი და აუცილებელი. ამ დროს უნდა ებრძოლოთ უშუალოდ შეტევის პერიოდს. რაც შეეხება თვითონ შეტევას, შაკიკის შეტევას, რითი უნდა ებრძოლოთ? აქ არის სპეციფიური შაკიკის საწინააღმდეგო სამკურნალო საშუალებები და არასპეციფიური შაკიკის სამკურნალო საშუალებები. სპეციფიურია არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო პრეპარატების გამოყენება, ასპირინი, პარაცეტამოლი და კოფეინი, აგრეთვე ღებინების საწინააღმდეგო მეტოკლოპრამიდი, ან მათი კომბინირებული მეტოკლოპრამიდი, არამარტო, ანუ ღებინების საწინააღმდეგო პრეპარატი არამარტო ხელს უწყობს ღებინების ჩაწყნარებას, თქვა შაკიკის შეტევის დროს, არამედ აღნიშნული პრეპარატების შეწოვას და გარკვეული მნიშვნელობა აქვს, ტკივილ გამაყუჩებელი, გარკვეულად აქვს ტკივილ გამაყუჩებელი ეფექტიც. ხოლო რაც შეეხება სპეციფიურ მკურნალობას, სპეციფიური მკურნალობა არის ერგოტამინის ჯგუფის პრეპარატები და ტრიპტანები, როდესაც არ არის არასპეციფიური მკურნალობა საკმარისი, გადავდივართ უკვე სპეციფიურ მკურნალობაზე ან მთლიანად მათ კომბინაციაზე. ხოლო როდესაც არის შაკიკის ხშირი შეტევები, ამ დროს უკვე პროფილაქტიკურ მკურნალობას მიმართავთ. ანუ ეს არის მკურნალობის ამის მიზანი არის, რომ გავახანგძლიოთ შეტევიდან შეტევამდე პერიოდი. ამ დროს ყველაზე ისეთი გამოსაყენებელი პრეპარატებია ბეტა ბლოკერები, მეტოპროლოლი, კალცი ბლოკერები, აგრეთვე ანტიკონვულსანტებიც კი, მაგრამ არჩევითი პრეპარატი, ოქროს პრეპარატი, როგორც იტყვიან, არის სეროტონინის უკუმიტაციების ინგიბიტორები. თუმცა ან არის მედიკამენტები, თქვა, სხვა ორგანოსთვის სხვა დანიშნულებით სამკურნალო მედიკამენტები, რომლებიც შაკიკზე ნეგატიურად მოქმედებენ. სამწუხაროდ არსებობს ასეთი მედიკამენტები, რომლებიც შაკიკზე ნეგატიურად მოქმედებენ. ესენი ძირითადად არიან ვაზოდილატატორები, ანუ სისხლთა გამოფართოებელი პრეპარატები, ნიტროგლიცერინი, ნიფედიპინი, ვთქვათ, არსებობს ჰორმონალური პრეპარატები, არსებობს ჩასახვის საწინააღმდეგო პრეპარატები და აქვე უნდა დავძინოთ თვითონ არასტეროიდების ჭარბი მოხმარებაც კი. პაციენტი, რომელიც ჭარბი რაოდენობით მოიხმარს არასტეროიდს, მაგალითად თვეში დაახლოებით 10 დღის განმავლობაში თვითნებურად მიმართა, თვითნებურად გაიყუჩა თავი, მიიღო ტკივილ გამაყუჩებელი საშუალება, თვითონ ეს აღნიშნული პრეპარატიც ხდება ტკივილის მიზეზი.
კურნალობაში ალბათ ერთვებიან იმ ორგანოების სპეციალისტებით, რომლებზეც თქვა თავად შაკიკი პოულობს გავლენას, ხო? იგივე ჩვენ ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილშიც, რომ აი მხედველობაზე და ესე თქვა ხელის გაბუჟებით ხასიათება თქვა და ესე შემდეგ. ერთვებიან თუ არა და რა შემთხვევაში და როდის? პრინციპში შეიძლება ოფთალმოლოგები და ძირითადად ნევროლოგები. ძირითადად ეს არის ნევროლოგების სამკურნალო თემა. როდესაც ფეხმძიმობა არის სახეზე, რა განსაკუთრებული მიდგომები არის თუ თქვა იგივე მედიკამენტებით მკურნალობთ ფეხმძიმე ქალბატონსაც, თქვა აი სამწუხაროდ იგივე პრეპარატებით ვერ მკურნალობთ ასპირინი ანუ სპეციფიური მკურნალობა, რასაც მოიცავს შეზღუდულია, შემცირებული, მცირე დოზით შეგვიძლია მივაწოდოთ 350 მილიგრამი მაგალითად ასპირინი, ასპირინის პრეპარატი, ძირითადად პარაცეტამოლი, რაც გამოიყენება პარაცეტამოლი, თუმცა შესაძლებელია მიუმართოთ სპეციფიურ მკურნალობას მაგალითად ტრიპტანებს, მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ რისკი ეს შაკიკის შეტევისა აჭარბებს ნაყოფის შემდგომ განვითარების ვთქვათ პათოლოგიურ რისკს. აქვს თუ არა მნიშვნელობა და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აი დანიშნულ დროზე ერთი და იმავე დროს მივიღოთ ყოველ ჯერზე გამოწერილი მედიკამენტი სამკურნალობისას? თუ თქვათ ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, რომ აი მაგალითად ვიკეთებ 9-ზე, 3-ზე და 6-ზე და მაგალითად გავიკეთო 10-ზე, 4-ზე და სადღაც 7-ზე. ამ დავარღვიო ეს. როდესაც მიმართავთ პროფილაქტიკურ მკურნალობას, რა თქმა უნდა, აქვს მნიშვნელობა. ხოლო როდესაც მიმართავთ უშუალო ჩაკიკის შეტევის მკურნალობას, მაშინ რა თქმა უნდა, შეტევას უნდა მოვასწროთ, თქვა ტკივილგამაყუჩებლის მიღება, რომ არ მოგვიწრიოს, არ გახანგრძლივდეს, არ გაძლიერდეს შაკიკის შეტევა. მაყურებელი გველოდება და გავაგრძელებთ აუცილებლად. საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. ისა უკაცრავად ეხლა ვისმენდი თქვენს გადმოცემას. დიახ. და რა შეეხება შაკიკის მას უსმენდი ლაპარაკს თქვენს და მე მაწუხებს სპაზმი, მაინტერესებს სპაზმი და შაკიკი ერთი და იგივეა? სპაზმი ის ის სპაზმი ქალბატონო. ქალბატონო, სპაზმი და შაკიკი ერთი და იგივე ტკივილია? ანუ თავის შეტევით ტკივილებზე საუბრობთ. თავის შეტევის ტკივილი მას როგორი იცი, მარჯვენა მხარეს აღმომაჩნია სპაზმი. სპაზმი დიახ, ეს მარტო თვალის გუბე და ისა თვალი წარბის თვიანი თავი არა, თვიანი თავის ტკივილი არ გამაჩნია. ტკივა მხოლოდ მარჯვენა მხარე თვალის გუბე წარბის ადგილი, ის ძვალი, ის იმ დონის ტკივილი მაქვს. ეს აუტანილის და საფეთქელის მიდამო. ძალიან დიდი მადლობა. ხო, პრინციპში შაკიკიც გამოირჩევა ხო საფეთქლის პერიოდიტალური მდებარეობა. კი, ამ ქალბატონმა კიდევ ერთხელ უნდა მიაქციოს ყურადღება თუ ახასიათებს შაკიკის შეტევითი მიმდინარეობები. ძირითადად ეს თავის ტკივილს აქვს თავისებური ხასიათი, აი პულსირებადი ხასიათის არის, ფეთქავი ხასიათის არის. რა თქმა უნდა, უნდა მიმართოს ექიმს და გამოიწვიოს. სავსებით შესაძლებელი, რომ ამ სიმპტომებით ქალბატონს ქონდეს შაკიკი. სავსებით შესაძლებელი. და რატომ ხასიათდება ისე ეს შაკიკი მაინდამაინც საფეთქლის არეში, თვალის არეში შეტევითი ტკივილით და არა ვთქვა კეფაში ან სადმე სხვაგან? ეს ლოკალიზაცია აქვს და ეს არ არის ცნობილი, უბრალოდ ყველაზე ხშირი არის პერიორბიტალური მდებარეობა. თუმცა კეფის არეშიც არის ვერტებრალური შაკიკის დროს ხშირად შეტევითი ტკივილია კეფის არეში. ამბობენ, რომ აი ასაკთან ერთად თანდათან გადადის ეს შეტევები, ნუ არ ინკურნება შაკიკი, მაგრამ რაღაცა იძინებს. რატომ რა ხდება ამ დროს? რა თქმა უნდა, ეს არის ქრონიკული დაავადება, სამწუხაროდ არ ხრება, მაგრამ ასაკის მატებასთან ერთად იცვლის მის ხასიათს. შეიძლება მოხდეს მაგალითად შაკიკის ტკივილის ფაზის გამოვარდნა. ესაც ჰორმონალური დისბალანსის, ჰორმონალური ცვლილების გამო ხდება ხოლმე, როდესაც ვიწყნარდება ხოლმე, მიჩუნდება შაკიკი ასაკის მატებასთან ერთად. თუმცა ზოგჯერ პირიქით შესაძლებელია შეტევის ინტენსივობა ასაკის მატებასთან ერთად გაძლიერდეს და გამოვიდეს ხო. კიდევ ერთი მაყურებელი გყავს სატელეფონო ხაზზე. საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გესმით ჩვენი ხმა? მალე გამარჯობათ. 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 მაინტერესებს დაბრუნება თუ ის აი თითქოს თავში სიმძიმე გაწევა და გიბჟუი.
გაბუჟება თავის და სიმძიმის შეგრძნება და გაბუჟება უფრო მახასიათებელი არის დაძაბულობითი ტიპის თავის ტკივილისთვის, რომელიც ხდება თავის ტკივილის 80%-ში, 70-80%-ში. არა, ეს არის შაკიკის კავშირთან არ არის. აბსოლუტურად განსხვავებული ნოზოლოგია არის, განსხვავებული თავის ტკივილია. რას აქცევთ ყურადღებას მედიკამენტების შერჩევისას მკურნალობის პროცესში? ვთქვათ, იქ სისხლის ანალიზი გაინტერესებთ თუ არა, შარდის ანალიზი და სხვა ცირკულების მუშაობა და ამ შემდეგ? არავითარ შემთხვევაში აბსოლუტურად ანალიზებს და ამბულატორიულ გამოკვლევებს აზრი არ აქვს. შაკიკის შეტევების და შაკიკის დიაგნოსტირება ხდება, როგორც თქვით, ანამნეზის შეგროვებით და შესაძლებელია გავაკეთოთ ნეიროსონოგრაფიული კვლევები, მაგნიტორეზონანსული ანუ კომპიუტერული კვლევები. სულ რაღაც 2 წუთი დაგვრჩა გადაცემის დასრულებამდე, ამიტომ იძულებული ვარ ბევრი კითხვა დავტოვოთ, თქვათ, ეთერს მიღმა, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ალბათ მნიშვნელოვანი იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა, რომ სიცოცხლისთვის საშიში მაინც არ არის თავისი, თქვათ, ესე მახასიათებლების სიმპტომები, თქვათ, შეტევის წინა პერიოდები საკმაოდ საშიშად ჟღერს, ხო, თქვათ, პარალიზება მეტყველების, სხეული ნაწილებს და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც რომ იცოდეთ ჩვენმა მაყურებელმა, რომ ეს არ არის თქვა სიცოცხლისთვის საშიში და როგორია თქვენი რეკომენდაციები, როგორც დაავადებულებისთვის, ისე პრევენციისთვის, ჯანსაღი ადამიანებისთვის, რომ აირიდოს ეს დაავადება შაკიკი თავიდან. რა თქმა უნდა, ეს არის ქრონიკული დაავადება, სამწუხაროდ არა სიცოცხლისთვის საშიში, არა ხავს ორგანული პათოლოგიის განვითარება, გინდება ესაც ვიზუალიზაციის საშუალებით. და ვინც არის დაავადებული შაკიკით, უნდა მოხდეს შაკიკის მართვა, უნდა მოახდინოს თვითონ პაციენტმა შაკიკის მართვა, თუ რითი შეიძლება მოახდინოს შაკიკის მართვა. უნდა მოხდეს ზუსტი დიაგნოსტირება, დროული ვიზიტი ექიმთან, ის მაპროოცირებელი ფაქტორები, რომელიც ჩამოთვალეთ, მაგალითად სტრესი, ნერვიულობა, ემოცია, გორმონალური ფაქტორები, მაგალითად ფიზიკური ფაქტორები, გარემო ფაქტორები, კვებითი, რა თქმა უნდა, კვებითი ფაქტორები და არა თვითმკურნალობა, როგორც აღნიშნეთ, არასტეროიდების უმრავლესობა თვითნებურად გამოყენება შაკიკის ტკივილის მიზეზი ხდება. აი ამ ყველაფერს თუ გაითვალისწინებს, მიმართავს ექიმს, გაახანგძლივებს როგორც შეტევიდან შეტევამდე პერიოდს, აგრეთვე შეამცირებს შაკიკის შეტევის ხანგძლივობას და შაკიკის სიძლიერესაც კი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენ გადაცემის სტუმარი და დაგვითმეთ სამუშაო დღის ბოლოს დრო. მედიცინის საათისთვის განკუთვნილი 1 საათი უკვე გავიდა. ჩვენ დღეს შაკიკზე საუბრობდით. გადაცემის სტუმარი იყო ბათუმის რეფერალური ჰოსპიტალის ექიმი ნევროლოგი მზიაბერიძე. სტუმართან ერთად თქვენთვის პირდაპირ ეთერში მე თამარ კიკნაძე მუშაობდი. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის. რჩევები, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. რჩევები, რომელიც დაგეხმარებათ ჯანმრთელობის შენარჩუნებაში. ექიმის კონსულტაცია პირდაპირ ეთერში და ამომწურავი პასუხი თქვენს მიერ დასმულ შეკითხვაზე. გადაცემაში მედიცინის საათი 25 არხზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი.